შემდეგ მამას მადლობა რომ გაჩინა. გესავარს 2011 წლის შემდეგ არა მარტო იმისი რა ქვია ჟიურის შეიძლება ითქვას რომ ესეთ გარემოში პირველად იხსნება ეს. მადლობა. ეს ჩემი მეგობარია და იყოს. ა? სურათი მაინც გა საერთაშორისო თეატრალური ფესტივალი წელს კიდევ უფრო მასშტაბურია, გარდა იმისა, რომ იღებენ მონაწილეობას ადგილობრივი მუნიციპალიტეტების თეატრები, მონაწილეობს ასევე ლიეტოვის და მოლდოვის თეატრები. ფიქრობ, თეატრის მოყვარულებს ძალიან საინტერესო ეს ორი კვირა იქნება და 26 ივნისამდე ჩვენ შევთავაზებთ ძალიან საინტერესო სპექტაკლებს და თლიანად იმერეთის მასშტაბით იქნება თეატრალური ზეიმი. იღებ ამეთქა ჯერ კიდევ გამოვა, შენგან ჯარისკაციო, ჯერ კიდევ გამოვაო. და აი თავისი ბერენიც, მოჩუკა, დროშა, დროშაც მომცა.